მოგესალმებით, მინდა განმარტება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, თუ რას ნიშნავდა ქრისტეს მოციქულთა მიერ პირველ საუკუნეში ეგრეთ წოდებული ეპისკოპოსებისთვის, იგივე ხუცესებისთვის ხელდასხმა. რას ნიშნავდა ეს იმ დროს, რატომ გააკეთა უფალმა აი ეს, რომ სხვადასხვა ქრისტიანულ გაერთიანებებს დაუდგინა ეპისკოპოსები. ეპისკოპოსი ეს არის ბერძნული სიტყვა და ქართულად ნიშნავს ზედამხედველს, რომელსაც ევალებოდა ზედამხედველობა გაეწია ქრისტიანებისთვის, ნაკლებად მცოდნე ქრისტიანებისთვის და სწორი სწავლება დაეცვათ. მე მინდა ეხლა სწორედ ბიბლიაზე დაყრდნობით გავაკეთო განმარტება, რას გვასწავლის ბიბლია ამასთან დაკავშირებით. იყვნენ თუ არა ისინი მღვდლები, რა თქმა უნდა ისინი მღვდლები არ იყვნენ, იმ გაგებით ეხლა რა გაგებითაც საპატრიარქოს ორგანიზაციას ყავს დადგენილი მღვდლები, რა თქმა უნდა მოციქულთა ხელდასხმული ხუცესები, იგივე ეპისკოპოსები, ასევე დიაკვნებიც, ისინი არ იყვნენ, ასე ვთქვათ, არ იყვნენ სამღვდელო ხარისხის, სხვადასხვა ხარისხის ვთქვათ წარმომადგენლები, ისინი მათ ევალებოდათ მოციქულთაგან გადაცემული სწავლების დაცვა და მოციქულთაგან გადაცემული სწავლების სხვა დანარჩენი ქრისტიანებისთვისაც გაცნობა. ეს ევალებოდათ ეს. ესე იგი, მათი პირდაპირი მოვალეობა იყო ის, რომ რაიმე ცრუ სწავლება არ შემოპარულიყო ქრისტიანთა გაერთიანებებში და სწორი სწავლება დაეცვათ ის სწავლება, რაც მათ თავდაპირველად ზეპირ სიტყვიერად მიიღეს მოციქულებისგან და უკვე შემდგომ ამისა, რაც უკვე ქრისტეს სულით აღსილმა მოციქულებმა დაწერეს უკვე წერილობით, ეს ახალი აღთქმის წერილები რო დაიწერა, უკვე ამ წერილთა, ასე ვთქვათ, გავრცელება იყო თვითონ იმ ხუცესთა მოვალეობაც, თვითონ იმ წერილთა გაცნობა სხვა დანარჩენი ქრისტიანებისთვისაც, აი ვთქვათ, ვინც კითხვა არ იცოდა, იმათთვის რომ აუცილებლად უნდა წაეკითხათ დანარჩენ იმ ქრისტიანებს, ვინც უფრო წინიდგა, ვთქვათ, აი ამ სწავლა-განათლებაში და ვისაც, ვთქვათ, კითხვა შეეძლო. ან უბრალოდ ხუცესი იყო, ესე იგი, ზედამხედველი იყო, უფრო განათლებული იყო და სხვა დანარჩენი ქრისტიანებისთვისაც, ვინც არ იყო, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით ცოდნაში ისე აღმატებული, როგორც ხუცესები იყვნენ. ის ხუცესები არ ატარებდნენ, ასე ვთქვათ, რაიმე ისეთ განსაკუთრებულ რიტუალებს, რომელი რიტუალებიც მაგალითად ტარდება დღეს საპატრიარქოს და ასევე კათოლიკურ ორგანიზაციაშიც. ესე იგი, მართლმადიდებლურს რო ეძახიან თავის თავს მართლმადიდებლურ და კათოლიკურ ორგანიზაციაში რა უფლება მოვალეობებიც აქვთ ამ მღვდლებს და ეგრეთ წოდებულ მღვდელმთავრებს, ეს მოვალეობები არ ჰქონდათ ქრისტეს მოციქულთაგან ხელდასხმულ ეპისკოპოსებს და დიაკვნებს. აი მაგალითად ეხლა დიაკვანიც არის ბერძნული სიტყვა და ქართულად ნიშნავს მსახურს. და მაგალითად მოციქულთა საქმეების წიგნში არის ჩაწერილი, რომ დიაკვნებს დაევალათ იერუსალიმის ეკლესიაში, იერუსალიმის, ესე იგი, ქრისტიანულ გაერთიანებაში ყოველდღიურად ქვრივებისთვის და ობლებისთვის იშლებოდა სუფრა, რათა ქვრივებსა და ობლებს ეჭამათ საკვები. და ამ 7 დიაკვანს დაევალა სუფრების მომსახურება, რომ ვინმე არ დარჩენილიყო შიერი. მოსეს დროსაც ადგილი ჰქონდა ხელდასხმას, როდესაც ადრე მოსემ ძველი აღთქმის დროს ხელი დაასხა იესო ნავესძეს, არა იმიტომ, რომ ეს იესო ნავესძე მღვდელი იყო, არა, მას დავალებული ჰქონდა უფლის ბრძანებების შესრულება და დაცვა და წინამძღოლობა იმდროინდელი ებრაელებისა, მორწმუნეებისა. იესო ნავესძეზე თუ როგორ დაასხა ხელი მოსემ იესო ნავესძეს, ეს ჩაწერილი არის ბიბლიის რიგით მეხუთე წიგნში, რომელსაც ეწოდება მეორე რჯული. ბიბლიის სარჩევში შეგიძლიათ თქვენ მონახოთ აი ეს
წიგნი დასაწყისშივე არის რიგით მეხუთე წიგნი, მეორე რჯული. მეორე რჯულის 34 თავში ეს არის ბოლო თავი ამ წიგნისა, 34 თავში მეცხრე მუხლში არის ჩაწერილი კონკრეტულად, რომ იესო ნავეს ძეს მოსემ დაასხა ხელი და იესო ნავეს ძე აღსებული იყო სიბრძნით, რომ მას დამორჩილებოდნენ ისრაელიანები და გაჰყოლოდნენ იესო ნავეს ძეს. ეხლა აქ ერთი მნიშვნელოვანი რამ მინდა გითხრათ, რომ იესო ნავეს ძეს ამის შემდეგ ხელი აღარავისთვის დაუსხავს. არამედ ეს იყო ასე ვთქვათ ერთჯერადი იყო ეს ხელდასხმა, როდესაც მოსემ ხელი დაასხა იესო ნავეს ძეს და იესო ნავეს ძეს ხელი აღარ დაუსხია სხვა ვინმესთვის. ეხლა ამას იმიტომ ვიძახი, რომ ამ ხელდასხმას აქვს დიდი ხნის ისტორია, ასე ვთქვათ, რომელიც აგერ მოსედან მოდის, მოსემ რომ იესო ნავეს ძეს დაასხა ხელი. და იგივე რამ მერე განმეორდა უკვე მოციქულთა შემთხვევაშიც, როდესაც მოციქულები ხელს დაასხავდნენ ხოლმე ამა თუ იმ ზედამხედველს, რომელიც ზედამხედველიც უფრო აღმატებული იყო ცოდნის მხრივ, ვიდრე სხვა დანარჩენი ქრისტიანები და ამ ზედამხედველებს ჰქონდათ იმისი, ასე ვთქვათ, უფლება და მოვალეობა, რომ დანარჩენი რიგითი ნაკლებად მცოდნე ქრისტიანებისთვის ესწავლებინათ, სწავლებს, ესე იგი ისინი იყვნენ მასწავლებლები იყვნენ, ესწავლებინათ ქრისტეს სიტყვები და აღეზარდათ რიგითი ასე ვთქვათ ნაკლებად მცოდნე ქრისტიანები აღეზარდათ ქრისტეს სიტყვაში. და რაც მათ მოციქულებისგან მოისმინეს, ისწავლეს, გადაეცათ სრულად რიგითი სხვა ნაკლებად მცოდნე ქრისტიანებისთვის. ამავე დროს იმ ეპისკოპოსებს, აგერ ტიტეს მიმართ წერილში არის განმარტებული შესანიშნავად რა მოვალეობები ჰქონდათ ეპისკოპოსებს. ეს ტიტეს მიმართ წერილი არის შესული ბიბლიაში, ახალი აღთქმის ნაწილში. მონახეთ თქვენ ბიბლიის სარჩევში ახალი აღთქმის მხარეს ტიტეს მიმართ წერილი და წაიკითხეთ. აი იქ პავლე მოციქული წერს ტიტეს მის მოწაფეს, რომ ესე იგი რა უფლება მოვალეობები ჰქონდა ეპისკოპოს, იგივე ხუცესს. აქ ზუსტად არის ასე ვთქვათ წარმოჩენილი, რომ ერთი და იგივეა ხუცესი და ეპისკოპოსი ამ ტიტეს მიმართ წერილში. წაიკითხეთ, ესე იგი, ის იყო ერთჯერადი ხასიათისა და როდესაც უკვე ბიბლია მთლიანობაში დაიწერა და გასრულდა, უკვე აღარ იყო საჭირო ეს ხელდასხმები. ყველას დღეს შეგვიძლია ბიბლიით ვიხემძღვანელოთ და ის არის ჩვენი მასწავლებელიც, ზედამხედველიც. ესე იგი, დღეისათვის თვითონ საღვთო წერილი წარმოადგენს ჩვენთვის ღვთის სიტყვის თვითმასწავლებელს. ასე ვთქვათ, ხო არსებობს, აი მაგალითად, ამა თუ იმ საგანში ეგრეთ წოდებული თვითმასწავლებლები, ხო? არსებობს მათემატიკის თვითმასწავლებელი, ინგლისური ენის თვითმასწავლებელი და ასე თუ ისე ეს სიტყვა ხო გაგვიგია თვითმასწავლებელი. წიგნი, რომელიც თვითონ გვასწავლის, ხო, ასე ვთქვათ, მათემატიკას იქნება ეს, ინგლისურს იქნება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და დაახლოებით აი ეს სიტყვა რო გამოვიყენო, ბიბლიაც არის ღვთის სიტყვის თვითმასწავლებელი. თვითონ ქრისტეს მოციქულებმავე ჩაწერეს აი ეს და ეს არ არის ასე ვთქვათ ჩემი მოგონილი. მას შემდეგ, როდესაც ქრისტეს მოციქულები ქადაგებდნენ ადამიანებთან, ახარებდნენ უფალ იესოს ამბავს, იესო ქრისტეს მიერ ჩვენს გამოსყიდვას, ჩვენივე ცოდვებისაგან, მისი სისხლით, ჩვენს განწმენდას, აი ამ სასიხარულო ამბავს, რომ ახარებდნენ მათ, რომ იესო ქრისტეს სახელით და მის დამირწმენით ჩვენ მოგვეტება ცოდვები და გავწმინდავდებით და ღვთის სასუფეველში დაუბრუნდებით, ასე ვთქვათ, ღმერთის მორჩილებაში და ღმერთს შევურიგდებით. აი ამ სასიხარულო ამბავს, როდესაც ამა თუ იმ ქალაქში თუ სოფელში ადამიანებს ახარებდნენ ამას,
ქრისტეს მოციქულთა მსმენელები ზოგი იჯერებდა ამას, ვინც იჯერებდა და ირწმუნებდა, ესე იგი ისინი ქრისტიანდებოდნენ შესაბამისად და თავიდან ქრისტეს მოციქულები ამა თუ იმ ქრისტიანულ გაერთიანებებს დაუდგენდნენ ხოლმე ხელდასხმით, უკურთხებდნენ ხოლმე ხუცესებს, რომლებსაც უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდათ, უფრო მეტად ჰქონდათ ნასწავლი ქრისტეს მოციქულთაგან ქრისტეს მოძღვრება და მათ პირდაპირ დავალებული ჰქონდათ, ესე იგი მათ ქრისტეს მოციქულთაგან ხელდასხმულ ხუცესებს, იგივე ეპისკოპოსებს პირდაპირ დავალებული ჰქონდათ ის, რომ რა ცოდნაც მათ მიიღეს ქრისტეს მოციქულთაგან, ეს ცოდნა უნდა გადაეცათ დანარჩენი რიგითი ქრისტიანებისთვის, ვინც ნაკლებად ცოდნა იყო და ჯერ მცირე ინფორმაცია ჰქონდა იესო ქრისტესთან დაკავშირებით. და ისინი უნდა აღეზარდათ, ასე ვთქვათ, ღვთის სიტყვაში და უნდა უფრო მეტად აემაღლებინათ მათი ცოდნის დონე. ასევე იმ ეპისკოპოსებს, იგივე ხუცესებს ასევე დაევალათ ისიც, რომ რაიმე ცრუ სწავლება თუ შემოიპარებოდა ქრისტიანულ გაერთიანებებში, ქრისტიანებში, ესე იგი, ეს ცრუ სწავლებები ემხილებინათ, გაიკრიტიკებინათ და დაეცვათ ქრისტეს მოძღვრება. შემდგომ ამისა, უკვე თვითონ ქრისტეს მოციქულებმა წერილობით დაწერეს იესო ქრისტეს სასიხარულო ამბავი, ჩვენი გამოსყიდვის, ესე იგი, ჩვენი ცოდვისგან გამოსყიდვის სასიხარულო ამბავი. თლიანად იესო ქრისტეს მოძღვრება უკვე ჩაწერეს წერილობით და კონკრეტულად იოანე მოციქულმა ამ წერილის დაწერის მიზანიც პირდაპირ მიუთითა, რომ ესე იგი ეს ყველაფერი იმიტომ დაიწერა იესო ქრისტეს შესახებო, რომ ვინც წაიკითხავთო თქვენ უკვე, ვინც უკვე ამას წაიკითხავთო, წამკითხველებმაო ირწმუნოთო, რომ იესო არის ქრისტე, ძე ღვთისა და მორწმუნეებს გქონდეთ სიცოცხლე მისი სახელითო. აი ეს კონკრეტულად, ესე იგი, ამ წერილის დაწერის მიზანი ჩაწერილია იოანეს სახარების მე-20 თავში, ბოლო მუხლებში, მე-20 თავის ბოლო მუხლებში, ესე იგი, რატომ დაწერა იოანემ ეს წერილი. და თუ კი მანამდე, სანამ ამ წერილებს დაწერდნენ, თავიანთი ბაგით, ენით, ესე იგი, სიტყვიერად ამოწმებდნენ იესო ქრისტეს შესახებ და იესომ რო უთხრა, რომ თქვენო ჩემი მოწმეები იქნებითო ყველა ადამიანთანო, ისინი ქრისტეს შესახებ თავიანთი ბაგეებით ამოწმებდნენ, ესე იგი, აუწყებდნენ ადამიანებს იესო ქრისტეს ამბავს და უკვე იოანე მოციქულმა ეს მოწმობა ჩაწერა წერილობით და იქვე მრავალ ადგილას არის მითითებული, რომ ესე იგი ამასო მე რომ მოწმობ, აი წერილობით ვამოწმებო იესო ქრისტეს შესახებო და ეს ჩემი მოწმობაო, ჭეშმარიტიაო. თვითონ იოანეს სახარებაში რამდენიმე ადგილას არის აი ასეთი სიტყვები ჩაწერილი, რომ იოანემ წერილობით დაამოწმა იესო ქრისტეს შესახებ და პირდაპირ მიუთითა ამ წერილის დაწერის მიზანი. ესე იგი, იესო ქრისტეს შესახებ დამოწმება დღეს ჩაწერილია ბიბლიაში, იგივე იოანეს სახარებაში, გაბნეულია მთელს ახალი აღთქმის წიგნებშიც. ამისი ჩაწერის მიზანი არის სწორედ ის, როგორც ამას იოანე მოციქული გვწერს, რომ ეს ყველაფერი დაიწერა იმისათვის, რომ ჩვენ წამკითხველებმა გავიგოთ იესო ქრისტეს შესახებ მისი ამბავი, გავიგოთ, ვირწმუნოთ და გადავრჩეთ. ესე იგი, რა, აი ეგ არის ყველაფერი ნათქვამი, რომ დღეისათვის იესო ქრისტეს ორიგინალ ამბავს ვისმენთ მხოლოდ ბიბლიიდან და ის ადამიანები თუ ქრისტიანები, ვინც ბიბლიას წაიკითხავენ და ირწმუნებენ და მერე ბიბლიის სწავლებაზე თვითონაც დაიწყებენ აი ასე ვერბალურ საუბარს
აი ისინი ვინც დაეყრდნობიან ბიბლიას, აი ისინიც სწორ გზაზე არიან და სწორად ლაპარაკობენ. მაგრამ ამავე დროს უნდა ვთქვა აუცილებლად ის, რომ თითოეული ჩვენგანს აქვს ბიბლიას საიდანაც ვეცნობით ორიგინალ მოძღვრებას. და თუ რომელიმე ადამიანი, რომელიმე ქრისტიანი გადაუხვევს ბიბლიის სწავლებას და ისე ასწავლის რაღაცა ზღაპრებს, ასე ვთქვათ, და მოგონილ ამბებს, ეს ადამიანი არ ჩაითვლება ჭეშმარიტების ქადაგებლად. თვითონ ახლა მე მინდა ერთი რამ კიდევ ვთქვა, რომ იესო ნავესძეს როდესაც ხელი დაასხა მოსემ, იესო ეს არ იყო მღვდლობის ხელდასხმა. ისევე როგორც ქრისტეს მოციქულებმა ხუცესებს რომ ხელი დაასხეს, ისიც არ იყო მღვდლობის ხელდასხმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესე იგი მოსემ როდესაც იესო ნავესძეს ხელი დაასხა, იმ დროს უკვე არსებობდა აარონიანი მღვდლობა და ის აარონიანი მღვდლები იყვნენ სარიტუალო მღვდლები, რომლებიც რიტუალებს ატარებდნენ ტაძარში, ასევე კარავში და მერე უკვე იერუსალიმის ტაძარში, რომლებსაც ხელში ეკავათ საკმევლად საცეცხლურები, ისინი ასევე იბარებდნენ აღსარებებს, სხვადასხვა ადამიანი რაღაცა ცოდვას როცა ჩაიდნენ და უნდა მესულიყო მღვდელთან და უნდა შეეწირა კონკრეტული შესაწირავი ცოდვის გამოსასყიდად. ეს იმ დროს მოსეს რჯულის მოქმედების ეპოქაში იყო დადგენილი. ხო და ის აარონიანი მღვდლები იყვნენ სარიტუალო მღვდლები, რომლებსაც ეცვათ კონკრეტული შესამოსელი, კონკრეტული რიტუალების ჩატარება ჰქონდათ დავალებული, მხოლოდ მათ ჰქონდათ უფლება რომ მირონი და საკმეველი დაემზადებინათ, მხოლოდ მათ ჰქონდათ უფლება რომ ეს მირონი და საკმეველი გამოეყენებინათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო იესო ნავესძე არ იყო მღვდელი, არ იყო აარონიანი მღვდელი, არ იყო სარიტუალო მღვდელი, არც მოსე იყო სარიტუალო მღვდელი და არც იესო ნავესძე. სარიტუალო მღვდლები იყვნენ მხოლოდ აარონი, მოსეს ძმა, აარონი და აარონის შთამომავლები. სხვას არავის ჰქონდა უფლება სარიტუალო მღვდელი გამხდარიყო. ესე იგი მე ამით იმის თქმა მინდა, რომ როგორც იესო ნავესძეს ხელდასხმა, როდესაც მოსემ მას ხელი დაასხა, ეს არ ეხებოდა მღვდლობას და ეს მღვდლობის ხელდასხმა კი არ იყო, არამედ ეს ეხებოდა, ასე ვთქვათ, აი იმას, რომ როგორც მანამდე მოსე იყო წინამძღოლი, აი მისი, ასე ვთქვათ, მემკვიდრე, როგორც უფალმა უთხრა მოსეს, რომ იესო ნავესძე დაუმკვიდრებდა ქანაანის ქვეყანას ისრაელიანებს, აი ამ გაგებით, ესე იგი იესო უკვე ღმერთმა იესო ნავესძე ჩააყენა ისრაელის წინამძღოლად და აი ამას ეხებოდა, წინამძღოლობას ეხებოდა ეს ხელდასხმა და არა მღვდლობას. ესე იგი მღვდლები, სარიტუალო მღვდლები იყვნენ ცალკე და იესო ნავესძე იყო ცალკე. ამავე დროს ეხლა ამას იმიტომ ვიძახი, რომ პარალელი რომ გავავლო მოციქულთა მიერ ხელდასხმასთან ხუცესებს რო დაასხეს ხელი, ზუსტად ის ხუცესებიც არ იყვნენ სარიტუალო მღვდლები. ისევე როგორც თვითონ ქრისტეს მოციქულები არ იყვნენ სარიტუალო მღვდლები. სარიტუალო მღვდლობა ქრისტემ გააუქმა, ის აარონიანი მღვდლობა ტაძრის მსახურებაც გააუქმა, ის საცეცხლურის ტარება, საკმეველიც გააუქმა, ასევე მირონიც გააუქმა, მთელი რიგი სხვადასხვა წირვა ლოცვები, რაც ტარდებოდა ძველი აღთქმის დროს იმ აარონიანი მღვდლების მეშვეობით. გააუქმა მთელი რიგი წირვებიც, ასე ვთქვათ და უკვე როდესაც ქრისტეს მოციქულებმა ხელი დაასხეს სხვადასხვა უფრო გამოცდილ და მცოდნე ქრისტიანებს,
ეს არ ეხებოდა მღვდლობის ხელდასხმას. მე ამას ახლა იმიტომ გეუბნებით, რომ მრავალი მღვდელი, საპატრიარქოს ორგანიზაციის მღვდელი, თქვენ ასე ვთქვათ, ტვინს თქვენ კი არა, ზოგადად ჩვენ მოსახლეობას გვეუბნება და სურთ, რომ აი ამით ტვინი აგვირიონ და გვეუბნებიან, რომ აი მოციქულებმა ხელი რომ დაასხესო ხუცესებსო, ისინი მღვდლები იყვნენო, ეს მღვდლობის ხელდასხმა იყოვო და მათი მეშვეობითო ჩვენამდეც აი ასე მოაღწია ხელდასხმამო და ჩვენ მოციქულთა ხელდასხმულები ვართო ფაქტიურად და ის ხელდასხმის ჯაჭვმაო დღევანდლამდე მოაღწიაო და ჩვენც აი ამიტომ ვართ ქრისტეს მოციქულთა მემკვიდრეებიო. მაგრამ ეს არ შეესაბამება სიმართლეს, უკვე რაც ვილაპარაკე ბიბლიაზე დაყრდნობით, აი იქიდან გამომდინარე არ შეესაბამება სიმართლეს და ამავე დროს თვითონ ქრისტეს მოციქულები აგერ ბიბლიაში გვიწერენ, რომ მათი მემკვიდრეობა არის საღვთო წერილი. ესე იგი, საღვთო წერილიდან თვითონ ქრისტეს მოციქულები გვმოძღვრავენ და გვასწავლიან იესო ქრისტეს შესახებ. და როგორც იოანე ამბობს, იოანე მოციქული თავის პირველ წერილში, რომ ვინც იცავს ქრისტეს მცნებებს, აი მასში მკვიდრობს ღმერთი. ვინც ქრისტეს მცნებებს არ იცავს, მასში არ მკვიდრობს ღმერთი და შესაბამისად, ესე იგი, ქრისტეს და მის მოციქულთა მემკვიდრეობა არის მხოლოდ და მხოლოდ ბიბლია, საიდანაც ჩვენ ვეცნობით ქრისტეს მოძღვრებას და როცა ამ მოძღვრებას დავიჯერებთ, ვირწმუნებთ და ჩვენს ცნობიერებაში მოხდება, ასე ვთქვათ, რეფორმაცია და ტრანსფორმაცია და მთლიანობაში ჩვენ გამოვიცვლებით ქრისტეს სიტყვის მეშვეობით, ქრისტეს სიტყვის მეშვეობით ჩვენ ზეციდან დაბადებულად გამოცხადდებით. აი ეს არის, ესე იგი, აი ეს ქრისტეს ბიბლია აკეთებს აი ამას, ქრისტეს ბიბლიაში ჩაწერილი ქრისტეს მოძღვრება აკეთებს აი ამას, რომელ მოძღვრებასაც ჩვენ გავეცნობით, ვირწმუნებთ და თვითონ ეს მოძღვრება მოახდენს ჩვენში დაბადებას, ისევე როგორც მოხდა ეს კორნელიუსის მაგალითზე. იტალიელი კაცის კორნელიუსის ამბავი ჩაწერილია ბიბლიაში, ახალი აღთქმის ერთ-ერთ წერილში, რომელსაც ეწოდება მოციქულთა საქმეები. მოციქულთა საქმეების მეათე თავში არის მოთხრობილი იტალიელი კაცის კორნელიუსის და მისი საახლობლოს ამბავი, როდესაც მათ პეტრე მოციქულმა უამბო იესოს ამბავი, მათ როდესაც იესოს ამბავი მოისმინეს, თვითონ იესომ ზეციდან მონათლა ისინი სულიწმინდით და პეტრე მოციქულს გაახსენდა უფლის სიტყვები, რომელიც ამბობდა, რომ იოანე ნათლავდა წყლით, ხოლო თქვენ მოინათლებით სულიწმინდითო. სულ ეს იყო, რაც მინდოდა ვეთქვა თქვენთვის. დაგემშვიდობებით.